ლეიბორისტული პარტიის ლიდერებმა პრესკონფერენცია წინა საარჩევნო დარღვევებს მიუძღვნეს. პარტია ხელისუფლებას ზეწოლაში ადანაშაულებს. ლეიბორისტული პარტიის ოზურგეთის ოფისში გამართულ პრესკონფერენციაზე განცხადება მაჟორიტარობის კანდიდატმა ნათია შარაშენიძემ და მერობის კანდიდატმა მირზა ჩხიკვიშვილმა გააკეთეს. მათი განცხადებით სახელისუფლებო ბლოკი წინასაარჩევნო ზეწოლას ახორციელებს. საუბარია 41 საბავშვო ბაღზე, სადაც მსგავსად ყველა სხვა აიპისა რეორგანიზაცია მიმდინარეობს. აღნიშნულ ფაქტს ლეიბორისტები წინასაარჩევნო ზეწოლას უკავშირებენ. Ზუსტად ორი დღის წინ საბიუჯეტო სახსრებზე დაქვემდებარებულ თანამშრომლებს, ეს არის საბავშვო ბაღები, ბიბლიოთეკები, კულტურის სახლები, მე მაქვს ზუსტი ინფორმაცია, რომ 42 საბავშვო ბაღს და მათ თანამშრომლებს დააწერინეს განცხადება, უფრო სწორად ხელი მოაწერინეს განცხადებაზე შესაძლო გათავისუფლების შესახებ და მე მინდა ვთქვა, რომ ეს არის პირდაპირი ზეწოლა. Am თანამშრომლებზე. ლეიბორისტთა პრესკონფერენცია სკოლამდელი სააღმზრდელო საგანმანათლებლო ცენტრის მენეჯერი მაკა ჭყონია გამოეხმაურა და აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა. თვითმმართველობის კოდექსიდან გამომდინარე ხდება ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ლიკვიდაცია. ის იყოფა თვითმმართველ ქალაქად და თემად. შესაბამისად საკრებულო მიიღო გადაწყვეტილება რეორგანიზაციის პროცესის დაწყების შესახებ. ჩვენ ვალდებულები ვართ ყველა თანამშრომელს, როგორც სკოლამდელი სააღმზრდელო საგანმანათლებლო ცენტრის თანამშრომლებიდან დაწყებული ნებისმიერი საბავშვო ბაღის თანამშრომელს ვაცნობოთ ამ რეორგანიზაციის დაწყების შესახებ. შესაბამისად ყველა თანამშრომელს დაეგზავნა წერილი ცნობის სახით, რომ მიმდინარეობს სკოლამდე სააღმზრდელო საგანმანათლებლო ცენტრში რეორგანიზაცია. არანაირი ზეწოლა არცერთ ბაღის თანამშრომელზე სხვა მხრივ არჩევნებთან დაკავშირებით არ მომხდარა, ამას ნებისმიერი ბაღის თანამშრომელი დაკიდასტურებთ. კითხვაზე თუ რამდენად შესაძლებელი იყო, რომ მომხდარი ფაქტი რომელიმე სააღმზრდელო დაწესებულების თანამშრომლებს დაედასტურებინათ, ლეიბორისტული პარტიის წარმომადგენლებმა გვითხრეს, რომ კომენტარზე საბავშვო ბაღის თანამშრომლები თავს შეიკავებდნენ.